შეთანხმების მიხედვით ვასრულებთ სამუშაო პირობების გაუმჯობესებას. სასადილო ოთახები პირველ ეტაპზე უკვე განთავსებულია ვაკეთღე 3-ზე და ვაკეთღე 4-ზე. მსგავსი კონტეინერები დაიდგმება თხილის წყალზე და კოროხნაზე. ამ ყველაფრის მიზანია მოხდეს მაღაროელთა კვებისა და დასვენების პირობების გაუმჯობესება. მოთხოვნა ქონდა რომ ქონოდა დასაქმებულებს სასადილო ოთახი, სადაც ნორმალურ პირობებში შეიძლებოდა რომ ადამიანს დასვენება ის თავისუფალი დრო გამოეყენებინა და მიიღოს სადილი დღესდღეობით ეს უკვე შესრულებულია. გამოვდივარ დასაქმებულების საერთო აზრიდან და მათ შეხედულებებიდან, რახან დასაქმებულები არიან კმაყოფილი, მეც მათ შორის დასაქმებულიც მაყოფილებას გამოვხატავ, აი ამ პირობების გამო.